ნაციონალური მოძრაობა არის ყველაზე დიდი ისტორიის მქონე პარტია საქართველოში, არავინ არ მიწყენს, საკუთარი მიღწევებით, საკუთარი გამარჯვებებით და მის ბიოგრაფიაში არსებული მარცხებითაც კი, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც რევოლუციის გზით მოვიდა ხელისუფლებაში, რომელმაც 9 წლის განმავლობაში ეს ქვეყანა გაიყვანა ევროკავშირის გზაზე, პირველად სწორედ ნაციონალური მოძრაობის დროს აღიმართა ევროკავშირის დროშა საქართველოში, რომელმაც ამ ქვეყანაში დაამარცხა კორუფცია, კრიმინალი, რომელმაც მისცა ახალ თაობას საშუალება ეგრძნო თავი ევროპულ სახელმწიფოში მცხოვრებ მოქალაქედ. ეს არის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელმაც ყველანაირი პასუხისმგებლობა აიღო საკუთარ თავზე და როდესაც 2012 წლის 1 ოქტომბერს ქართულმა ხალხმა მიიღო გადაწყვეტილება ხელისუფლების ცვლილებასთან დაკავშირებით, გაითვალისწინა ქართული ხალხის ნება, რაც ესეც უნდა ყოფილიყო დემოკრატიულ სახელმწიფოში და პირველად რეგიონის ისტორიაში, არა მხოლოდ საქართველოს რეგიონის ისტორიაში პირველად გადააბარა მშვიდობიანად ხელისუფლება არჩევნების გზით.